მოგესალმებით. დღეს მინდა გესაუბროთ ადამიანის ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე მართლაც ჯადოსნურ პერიოდზე. ესაა წარმოუდგენელი მოგზაურობა, რომელსაც პატარა ადამიანი გადის 1 წლიდან 3 წლამდე. აი, ეს არის ზუსტად ის კითხვა, რომელზეც პასუხის პოვნას დღეს ერთად შევეცდებით. მოდით, ჩავუღრმავდეთ და ვნახოთ, რა დგას ამ ფენომენალური ცვლილებების უკან და როგორ შეგვიძლია ჩვენ, მშობლებმა, საუკეთესოდ დავეხმაროთ ჩვენ შვილებს ამ საინტერესო გზაზე. უნდა გვესმოდეს, რომ ეს უბრალოდ ზრდა არ არის. ეს ნამდვილი აფეთქებაა. ფიზიკური, გონებრივი და ემოციური უნარები წარმოუდგენელი სისწრაფით ვითარდება. აბა, მზად ხართ? დავიწყოთ. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი უკეთესად გავიგოთ, ჩვენს განხილვას სამთავარ ეტაპად დავყოფთ. ეს დაგვეხმარება ნათლად დავინახოთ, როგორ ეყრება საფუძველი ბავშვის მომავალ პიროვნებას. ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი რუკა იქნება ამ მოგზაურობაში. დავიწყოთ სულ პირველი ფაზით. ეს ის პერიოდია, როცა პატარა მკვლევარი პირველად გამოდის ასპარეზზე და სამყაროს აღმოჩენას იწყებს. ამ დროს ყველაფერი ფიზიკური აღმოჩენებისა და დამოუკიდებლობისკენ პირველი ნაბიჯების გარშემო ტრიალებს. და რა თქმა უნდა, ყველაფერი მოძრაობით იწყება. წარმოიდგინეთ, ერთ დღეს ის ხოხავს, მეორე დღეს კი უკვე ფეხზე დგას და სამყაროს სრულიად ახალი პერსპექტივიდან უყურებს. ამ დროს ის სწავლობს არა უბრალოდ გადაადგილებას, არამედ საგნებთან ურთიერთობას, კოვზის დაჭერა, კუბიკების აშენება. ეს ყველაფერი სამყაროსთან პირველი, ასე ვთქვათ, შეხებაა. ახლა ფიზიკურ განვითარებას რომ მივყვებით, პარალელურად მის გონებაში ნამდვილი რევოლუცია ხდება. პირველი დედა და მამა რომ გესმით, სულ რამდენიმე თვეში მისი ლექსიკონი პირდაპირ მნიშვნელობით ფეთქდება. ის ხვდება, რომ სიტყვებს ძალა აქვს და მათი გამოყენებით შეუძლია თავისი სურვილების გადმოცემა. ეს კომუნიკაციის დასაწყისია. და ამ დროს იწყება ყველაზე საინტერესო პარადოქსი. ერთ მომენტში ბავშვი დედას კალთას არ სცილდება და განშორებაზე ძალიან შფოთავს, მეორე წამში კი გესმით, ის ჯადოსნური და მოდი ვაღიაროთ ხანდახან დამღლელი ფრაზაც მე თვითონ. ეს არის პირველი, მაგრამ ძალიან მყარი განაცხადი დამოუკიდებლობაზე. კარგი, მივკვეთ შემდეგ ეტაპს და ვნახოთ რა ხდება მერე. აქ უკვე მთავარი აქცენტი ფიზიკური აღმოჩენებიდან გონებრივ აფეთქებაზე გადადის. ანუ, ენა და აზროვნება გამოდის წინაპლანზე. ამ დროს ფიზიკური უნარები კიდევ უფრო იხვეწება. მოძრაობები უკვე ბევრად უფრო კოორდინირებულია. აი, უკვე ორივე ფეხით ხტუნავს, ცდილობს სამთვლიან ველოსიპედზე დაჯდეს, ფანქარს იღებს და რაღაცა ჟღაბნის. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ საკუთარ სხელს ბევრად უკეთესად იმორჩილებს. და აი, აქ იწყება ნამდვილი მაგია, ენობრივი აფეთქება. მისი ლექსიკონი ასობით სიტყვამდე იზრდება და მზად იყავით გაუთავებელი კითხვებისთვის, რატომ, ეს რა არის? ეს არ არის უბრალოდ სიტყვების გამეორება, ეს არის მისი გონების მცდელობა, რომ სამყარო დაალაგოს, კატეგორიებად დაყოს და გაიგოს. პარალელურად, მისი შინაგანი სამყაროც უფრო და უფრო რთული და საინტერესო ხდება. წარმოსახვითი თამაშები მის ნიშანია, რომ აზროვნება სულ სხვა საფეხურზე გადადის და რაც მთავარია, ჩნდება ემპათიის პირველი ნიშნები. რა თქმა უნდა, სათამაშოს გაზიარება ჯერ კიდევ კოსმოსური სირთულის ამოცენაა, მაგრამ ის უკვე იწყებს სხვისი ემოციების შემჩნევას. კარგი, ჩვენ ვნახეთ, რამხელა გზას გადის ბავშვი, ხო? მაგრამ ამ გზაზე ის მარტო არ არის. მოდით ახლა ჩვენს როლზე ვისაუბროთ, მშობლების როლზე. რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ, რომ ეს მოგზაურობა კიდევ უფრო უკეთესი გავხადოთ? აი, ამ ასაკში ბავშვის წვენი, მარტივად რომ ვთქვათ, პლასტილინივითა. წარმოგიდგენიათ? ამ დროს მის წვენში წამში მილიონზე მეტი ახალი ნერვული კავშირი მყარდება. მილიონზე მეტი წამში. ეს ხომ კოსმოსური სისწრაფეა. და ეს რას ნიშნავს? რომ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, ვეუბნებით ვუკითხავთ, პირდაპირ მნიშვნელობით აყალიბებს მის წვენს. დიახ, ეს დიდი პასუხისმგებლობაა, მაგრამ ამავე დროს უდიდესი შესაძლებლობაა. აი მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე მარტივი და გენიალური ხრიკი. როცა ეკითხები, რა ჩაიცვა, ეს მისთვის ზედმეტად დიდი და რთული არჩევანია. მაგრამ როცა სთავაზობ წითელი მაისური გინდა თუ ლურჯი, შენ მას აძლევ კონტროლის შეგრძნებას, შედეგად ვიღებთ ნაკლებ წინააღმდეგობას და ვეხმარებით დამოუკიდებლობის განვითარებაში. და გადავიდეთ ყველასთვის ნაცნობ თემაზე, ტანტრუმზე. პირველი და მთავარი, ეს არ არის ცუდი საქციელი. ეს უბრალოდ იმის ნიშანია, რომ მისი პატარა ნერვული სისტემა გადაიტვირთა. ამიტომ ფორმულა მარტივია. პირველი, ვეუბნებით, რომ გვესმის მისი ემოციის, მეორე, მყარად, მაგრამ შვიდად ვავლებთ საზღვარს და მესამე, რაც ყველაზე მთავარია, ვასწავლით, როგორ გაუმკლავდეს ამ ემოციას. ხომ ხვდებით, მთავარია ჩვენი მიდგომის შეცვლა. სიტყვა დისციპლინა ხომ სწავლებას ნიშნავს. ანუ ეს რთული მომენტები არ არის ომი,
არამედ სწავლების შანსი. ჩვენი მიზანი ხომ სწავლებაა და არა დასჯა. და ბოლოს, მინდა 3 ოქროს წესი გაგიზიაროთ. უმარტივესია, მაგრამ უმნიშვნელოვანესი. პირველი, ესაუბრეთ სულ ყველაფერზე, რასაც აკეთებთ. მეორე, უკითხეთ ყოველდღე და მესამე, ეთამაშეთ. ოღონდ ნამდვილად ეთამაშეთ, სრულად ჩართულად, თუნდაც 15 წუთი. ამ სამ რამეს აქვს წარმოუდგენელი ძალა. რა თქმა უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა ბავშვი თავის ტემპში ვითარდება. მაგრამ მაინც არის რამდენიმე საკითხი, რასაც კარგია თუ ყურადღებას მივაქცევთ. ეს არა იმიტომ, რომ ვინერვიულოთ, არამედ უბრალოდ იმისთვის, რომ ვიცოდეთ. აი მაგალითად, თუ ბავშვი არ პასუხობს თავის სახელს, გაურბის თვალით კონტაქტს, ან შესამჩნევად ჩამორჩება მოტორულ განვითარებაში, ან კარგავს იმ უნარებს, რომლებიც უკვე ჰქონდა, ასეთ დროს საუკეთესო, რასაც გააკეთებთ, არის პედიატრთან საუბარი. უბრალოდ კონსულტაცია. გახსოვდეთ, რაც უფრო დროული არჩევა, მით უკეთესია შედეგი. და აი ნელ-ნელა ჩვენი საუბარიც დასასრულს უახლოვდება. მოდით შევაჯამოთ. ეს 2 წელი, ეს საოცარი მოგზაურობა სინამდვილეში არის იმ ფუნდამენტის ჩაყრა, რომელზეც შემდეგ მთელი მისი ცხოვრება აშენდება. ყველაფერი, რასაც ამ პერიოდში ვაძლევთ, სიყვარული, უსაფრთხოების განცდა, კომუნიკაციის უნარი, ეს ყველაფერი მასთან რჩება სამუდამოდ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რისი გაკეთებაც კი ოდესმე შეგვიძლია. დიდი მადლობა, რომ მისმენდით.